Mogesalme bit chemo megobrebo, tarosarhis tumrebo, tarosarhis gamomzerebo. Chuen vimqopebit tarosarhze, romelzedas tkventvis gaishleba Salvador Dalis taro. Aset sakitkhze. Ra modis tkvenken, ra situatsia, ra siakhlebi, rats gardauvalia, autsileblat mokhteba. Taro gaishleba skemis mikhedvit. Sanam taros gashlas davitsqebde, ganvetsqot pozitivurat, kargi informatsiis gagebis molodinit, ase vtkvat, rom qvelaperi kargi ikneba. Tsudze nu vifikrebt, ganvetsqot kargi ambistvis, kargi pozitivuri ambistvis, rom qvelaperi ikneba kargat. Da miakhvet ra informatsia aqvs tkventvis taros. Ra situatsia modis tkvenken, rats gardauvalia. La situația modis tkvenken, rats gardauvalia. Segi ra situația modis tkvenken, rats gardauvalia. Schema arii shedgenili 7 poziciat. Pirveli, tkveni ganzqoba da entuziazmi. Samomavlo, ganzqoba da entuziazmi. Pirveli. Meore. Țarsulidan მოყვებათ უიმედობა. Ვნახოთ, აბა რამდენად ადასტურებს ამას. Წარსულის უიმედობა. Იმედგაცრუება წარსულზე. Რამდენად ეს წარსულია, უკვე აღარ უნდა გქონდეთ იმედგაცრუება, იმიტომ რომ ყველაფერმა ჩაიარა. Რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. Მესამე, კეთილი მომავლის პერსპექტივა. Მეოთხე, პირადი ურთიერთობა. Მეხუთე, საქმიანობაში გამართლება. Მეექვსე, თქვენი სუსტი მხარეები. Როგორ ხედავს ამას ტარო, რაც უნდა გაითვალისწინოთ, თქვენი სუსტი მხარეები. Და მეშვიდე. Მეშვიდე, ეს არის ტაროს რჩევა. Mishvite taros rcheva. Ai ese, gamoiqureba chveni skema da davitsqot. Pirveli, tkveni ganzqoba da entuziazmi momavlis mimart. Nakhot aba, rogor khart tkven ganzqobili momavlis mimart. Tkvens tavshi khart darzmnebuli, gakvt saimiso tsodnats, intuitsiats da pikrobt rom momavali ikneba kargi, bednieri. Რამდენადაც თქვენ ამისთვის ხართ მზად. Თუმცა რა ვუყოთ ჩვენ ვიღაცა პიროვნება ჩანს, რომლის ზეგავლენის ქვეშაც იმყოფებით. Მაინც მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ძლიერი პიროვნება ხართ, ინტუიციაც გაქვთ. Იცით, ეს ის სიტუაცია, როცა ვიცით, რომ შეცდომას უშვებთ, მაგრამ მაინც ვაკეთებთ. Აი აქ. Ორი პიროვნების რაღაც ურთიერთობა ჩანს ისე. Ამ ურთიერთობაში თქვენ გრძნობთ, რომ ეს არ არის თქვენი სიტუაცია, მაგრამ მაინც ხართ. Აი თითქოს ცეცხლს ეთამაშებით, თითქოს საკუთარ თავს ცდით. Აბა როგორ მოიქცევით, აბა რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა. Რაღაცა თამაშია თითქოს ეს, თამაშობთ თქვენ აი აქ. მეორე წარსულიდან უიმედობა, წარსულის იმედგაცრუებები ნახოთ აბა. Წარსულის იმედგაცრუებები, კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომელიც უკვე დასრულებულია, მინდა გითხრათ. Და ყველაფერი იწყება თავიდან. თქვენ ამ სიტუაციამ გაგაძლიერათ, აი ამოვიდა პირველი არკანი, ეს არის მაგი. Gazlierebuli, moralurat, sulierat adamiani, romelic idzens ragatsnairat bunebrivizet unarebs, rom gadadgas man zalien zedis tsori nabijebi da rom advilat vegar motqudeba tskhovrebashi. Mesame, ketili momavlis perspektiva, vnakhot aba, qvelas gvinda ragatsa siketebi, qvelas gvinda ragatsa bednieri momavali kho da tkvens ratkmaunda. Tkvens gnebavt bednieri momavali, ketili momavlis perspektiva. Da gindat gachvenot. Ketili momavlis perspektiva, ai nakhet.
კეთილი მომავლის პერსპექტივა, ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები ეს არ არის ჩვეულებრივი წარმატება, ეს არ არის ჩვეულებრივი ბედნიერება, ეს არის სერიოზული წარმატება და სერიოზული გამოცდა სამყაროდან. აბა როგორ მიიღებს ეს ადამიანი ამ ბედნიერებას? Მისი მენტალური განვითარებიდან გამომდინარე სამყარო გაკვირდებათ თქვენ. გესმით? თქვენ გაკვირდებათ თქვენი მენტალური განვითარებიდან გამომდინარე, აი როგორ მოახდენთ აი ამ ბედნიერებასთან ადაპტირებას, მის შეთვისებას, მის შესუნთქვას, მის გამოყენებას ცხოვრებაში, როგორ შეძლებთ? ხომ არ გაგტეხავთ სულიერად? გატეხვას რა გულისხმობ, ანუ ადამიანურ ღირებულებებს ხომ არ დაკარგავთ აი ამ ფონზე? ხომ გესმით? ადამიანურ ღირებულებებს. იმიტომ რომ შეიძლება ბევრმა ვერ გაუძლოს ასეთ წარმატებას და ასეთ ბედნიერებას. Შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მე იმდენად კარგი ვიყავი, რომ აი იმიტომაც დავიმსახურე ეს ბედნიერება. მასე არ არის შემოკარგება. Სწორედ ბედნიერება რომ მოდის, აი ღვთის მადლი, აი ამ ხელა საჩუქარი სამყაროდან, ხო? ჯერ ერთი პირველ რიგში უნდა წარმოთქვათ უზარმაზარ მადლიერება და მადლიერება უნდა გამოხატოთ სამყაროს მიმართ და ღვთის მიმართ, რომ სწორედ თქვენ ხართ, თქვენ ჩაგთვალათ ღირსად მაღალმა ძალებმა, რომ აი ამ ხელა მადლი გამოეგზავნა თქვენთვის. და თქვენ ხართ ეს. ამ მადლს უნდა ღირსებით მოქცევა, მოპყრობა, უნდა გადაიყვანოთ ჰარმონიზაციაში, უნდა გაწონასწორდეთ პირველ რიგში და არ უნდა როიტყვენ, არ უნდა გამოხატოთ გადაჭარბებულად აი ეს სიხარული. რამდენადაც სამყაროს უყვარს წონასწორობა, გაწონასწორებულობა, ოქროს შუალედი დაიკავეთ, თუ გინდათ რომ სტაბილურად იყოს აი ეს მდგომარეობა თქვენ ცხოვრებაში. დაასტაბილურეთ, იყავით ქველმოქმედი, დაუშვათ 10 ლარი, თუ გექნებათ 1 ლარი გაეცით უპოვარზე ან ქუჩის ცხოველები დააპურეთ, 100 ლარი თუ გექნებათ იქიდან 10% გაეცით, ხო? 1000 ლარიდან 10%, მილიონი გექნებათ მილიონიდან 10% გაეცით უპოვარზე, კათარსისზე, ქველმოქმედებაში გაიღეთ, გესმით? და ასეთნაირად წარმოთქვით, რომ სამყაროს ვალი გასტუმრებული გაქვთ. აი ასეთნაირად ეს პროგრამა, რაც ახლა აი ამ არკანზია, შეგერგებათ და ბუნებრივად იქნება და სამყარო თქვენ არაფერს არ მოგთხოვთ სამაგიეროდ. იყავით ქველმოქმედი და მადლიერება გამოხატეთ. აი ეს ორი პირობა. შემდეგ მეოთხე, თქვენ შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ, რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, რაც გარდაუვალია. მოდის ეს სიტუაცია. დასკრინეთ, შეინახეთ, ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი სიკეთე, თქვენი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. შეინახეთ მობილურში და ეცადეთ, რომ არავის არ ჩაუვარდეს ხელში თქვენი მობილური და არავინ არ გაჩხრიკოს და არ მონახოს აი ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენია. იყოს შენახულია ესე. მესამე, მეოთხე და კიდევ სანამ გადავიდოთ ეს ხვაზე და არ არის ასურველი, რომ თქვენც ხშირად ნახოთ ეს. შეინახეთ და მორჩა. კარგად მოყუჩებულ ერთ-ერთ ფოლდერში. მეოთხე. Пират ურთიერთობა, ნახოთ пират ურთიერთობას როგორ ხედავს მომავალში. Ну, пират ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად: ფლირტი, სიყვარული ვიღაცის მხრიდან. Მაგრამ როგორ გითხრათ, ეს უფრო სათავისო თამაშია იმ პიროვნების. გრძნობა, რომელიც დიდხანს ვერ ძლებს. Ძალიან მალევე გადის, ამიტომ ნუ ენდობით თუ ასეთი პიროვნება გამოჩნდეს, ისე სპონტანური მოწონების ამბავი თუ გამოჩნდა, ეს იცოდეთ, რომ ეს არის. საჩუქრები ძალიან ლამაზად ფამ, როგორ გითხრათ, აი თქვენი ფანი შეიძლება იყოს რაღაცა, ისე გამოხატოს თავისი გრძნობები, თავისი მოწონებები და მაისამაც ნუ დაიჯერებთ და არ მოხდეს, ასე ვთქვათ, თქვენი მხრიდან შეყვარება. შემდეგ
ხო, კიდევ დავამატებდი აქ, რომ თვალებით შეუვარდებით აი ამ პიროვნებას. თვალებით. Კარგით, შემდეგ მეხუთე. საქმიანობაში გამართლება. Საქმიანობაში გამართლება. Აქ შანსი ისეთი სიტუაცია, რომ ისეთი გამართლება ჩანს შემოკარგო. Ისეთი გამართლება, რომ ცოტა არ იყოს სამდენიმე დღე იქნებით შოკში. Დაბნეული, იმიტომ რომ დიდ წარმატებას მოაქვს დაბნეულობა კი. Დიდი წარმატება, დიდი ფული, დიდი კარგი ამბები არის ცოტა არ იყოს დამბნევი და დიდი ენერგია მიაქვს შენგან. Და ამიტომ საჭიროა თქვენი გაწონასწორება, დამშვიდება და ამ ყველაფრის შეთვისება. Da, ისეთ როგორ უნდა განიცხოთ, რომ აი ეს არის თქვენი. თქვენი უნდა აი გააცნობიეროთ, რომ ეს თქვენ გეკუთვნით, რომ თქვენ დაიმსახურეთ ეს. Და ასეთნაირად შეისისხორცოთ აი ეს ბედნიერება, რომ არ მოხდეს რაღაც ენერგიების გადაწონვა და გადმოწონვა. Უნდა იყოთ გაწონასწორებული. Ეს იყო მეხუთე, მეექვსე თქვენი სუსტი მხარეები ნახოთება. Ვენის სუსტი მხარეები. Აქ ჩანს ფორტუნა. Აბა ნახოთ, რას გვეუბნება ფორტუნა. Ხო, ახალი ეტაპი იწყება ნამდვილად თქვენ ცხოვრებაში. Ვენის სუსტი მხარეები, სიყვარულთან დაკავშირებით. Სიყვარულთან დაკავშირებით რატო იჩემს სიუსტეს? ესეც დაიმახსოვრეთ, ტაროს რჩევა. Ორიდან ერთი აირჩიეთ. ან რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა და თამაში, ფლირტი და ასე შემდეგ, ან თქვენი წარმატება კარიერული. ორივე ერთად არ იქნება. Ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ამას. თქვენი ლტოლვა, სიყვარული, ურთიერთობები და როიტყვენ, აი ამ გრძნობებში ყოფნა. Ირად გრძნობებში რაღაცა ესეთ ყოფნა. Ან ეს აირჩიეთ, ან ეს. Რომელიც გირჩევნიათ. Ორივე ერთად არ იქნება. Ორივე ერთად ძალიან შეუშლის ხელს. Ან თუ მაინც და მაინც მოახერხებთ ორივეს ერთად შერწყმას, შეიძლება ერთმანეთი დაღუპონ. Შეიძლება ძალიან ცუდად განვითარდეს თქვენი მდგომარეობა, თქვენი ცხოვრება. Ამიტომ აქედან რომელიმე აირჩიეთ, ან ეს. რა თქმა უნდა, უფრო გირჩევთ ამას, იმიტომ რომ აქ შეგიძლიათ თქვენ გაწონასწორდეთ. Harmonizirebashi moiqvanot tkveni tavi da is mdgomareoba is situatsia, magram amas ogor moerevit. Ak rotsa chans energovampiri, faktiura demoni sakhit, romlis zegavlenis kveshat chanxart. Anu ra xteba, susti tsertili akedan modis tkveni susti mkharebi, ai es ari tkveni susti mkharebi. Tu moakhirkhebt da datkunavt amas, tkven garavitarebt amas. Თუ ამას დათკუნავთ, მაშინ ამას განავითარებთ. ეხლა თქვენი გადასაწყვეტია. Რომელი გიღირთ? ეს არაფრის მომცემი არ არის. ამან შეიძლება გადაგჩეხოთ. ეს კი პირიქით კეთილდღეობას მოგიტანთ. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ გაწონასწორდებით და აგიხსენით როგორც. აი თქვენი გადასაწყვეტია, რომელიც გინდათ ის აერჩიეთ. Შეიძლება დიდ სიყვარულში იყოთ და ეს სიყვარული ახდენდეს თქვენს манипуляციას. Ეგრეთ წოდებული ესეთი დამანგრეველი ენერგიები აი აქ და არაფრის მომცემი. Მე მგონი ხედავთ შემდეგი ნაბიჯი საითაც არის. დემონს მიყვებით, პირდაპირ ხელებით მისდევთ. აი ეს პიროვნება, ამ პიროვნების ზეგავლენის ქვეშ მოყოფებით, манипуляციას ახდენს თქვენსას. თქვენ შანსი გაქვთ ბედნიერების და გამოიყენეთ ეს ბედნიერება. მეც აღარ გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს, საკმარისად აგიხსენით. Meșvite, taros rčeva. Taros rčeva, da, am ovit a zustat igive informația, rați githarit. Ძალიან sensitivuri hart gznobebis mimart, da, controlit tkveni gznobebi. Tkven gaqt perspektiva, ro igot tznobili, igot karierashi, cins zarmatebuli, finansurat zarmatebuli, tkven sakmianoboshi zarmatebuli. Magram es kholo tkvenzia damokidebuli. Tkvenza archevanzia damokidebuli. Amaze uko visaubret, tkveni sisusteebi aris es. Taros rcheva aris es, rom sizliere gamoichinot.
Ai ceti e cu ce mă carge po, salvați galis taro, taros informația, tkven tvis, am temaze. Ramudis tkvenken, rats garda uvalia. Ramudis tkvenken, rats garda uvalia. Modis es, garda uvalia. Es modis. Maga aici ne-a tkven rogur gamo iqenebt ai amas, am situațias. Gamoxate tkveni matvlireba ai am brzqinvali informatsiis sapasuxot. Tkveni titeuli laiki autsilebelia tkventvis piradat da arostvis chemtvis ogurt samotivatsio da taros arxis tsarmateba garmitarebistvis. Visats personalurat mogesoreba taros garshla shegezet damiriko damimesijot WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebat. Davtkvat dro saati da gavshalot tkventvis taro. Tkvenive chartulobit, tkvensave shegitqvebze. Შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ და მშვიდობიანი მომავალი ქონოდეთ. ისეთი მომავალი თქვენს გულს რომ გაეხარდება. Აი ისეთი მომავალი. მომავალ შეხვედრამდე.